ომს ვერ დაიწყებს. საქართველოს ჯარი არ შესულა სხვა ქვეყნის ტერიტორიაზე. საქართველოს იბრძოდა ბომბარდა. თავის ტერიტორიას კერა, თავის ტერიტორიას ანთავისუფლებდა, მაგრამ მაგრამ ნუ გადახვედი. ვიშან და რუსის ჯარისგან და ქვეყნისთან და იდიოტებისგან. შენი დედა მომკაშა. აი, დიახლა მაგრამ ნუ იმას აი. დედა კიმოხა. აი, აი, მოდი, ყურაჩი დამშვი. ეხლა ნუ სარგებლობ ასაცის და იმით გაცავარ და. აშენ ეხლა შენი არავის არეში. გადაცემა, გადაცემა დასრულებულია. რა უნდა თქნა ერთი ხოვ გავუშვათ ქუდი დავასრულე ჩვენ გადაცემა. უკაცრავად ბატონ გრიშა, თუ შეიძლება. ბატონ. ეი, აკამათ. ეი, აკამათ. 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 აკამათ.